ჰეი, მოგესალმები ახალ მეგობარში ვიდეო. Რამდენიმე კვირა არ ამიტვირთავს. ტექნიკური ხარვეზებისა და გაუმართავობის გამო მოხდა ეს ყველაფერი. მოკლედ, რამოდენიმე დღეში იქნება ვიდეო. ამ ვიდეოში უბრალოდ პატარა აპდეითი მინდა გავაკეთო, ან ერთი შეკითხვა დაგისვათ, მოკლედ. რამოდენიმეჯერ მიფიქრია სტრიმზე, ანუ ვიდეოს სრულფასოვან ჩაწერას ვერ ვახერხებ ხოლმე და ვიფიქრე, ნუ სტრიმი ალბათ კარგი იდეა იქნება მეთქი, მაგრამ მაინც ბოლომდე ვერ გადავწყვიტე. ასე რომ შეგეკითხებით თქვენ, რა აზრის ხართ რომ გავსტრიმო თამაში? ანუ არა აუცილებელი მე ვთამაშობდი, უბრალოდ შემიძლია თამაში გაუშვა უკან და ვისაუბრო, ასევე მყავდეს ვინმე სტუმარი. ბევრი ვარიაცია შეიძლება არა, პრინციპში ბევრი ვარიაცია ვერ ექნება, ან უნდა ვისაუბრო, ან უნდა ვითამაშო. მოკლედ, facecam-ი ვერ მექნება იმის გამო, რომ სინათლე არ მიწყობს ხელს, ანუ თუ კომპიუტერთან ვზივარ, უბრალოდ არ ვჩანვარ, ესე ვთქვათ. ამის გამო ვერ ვიღებდი ვიდეოს, მაგრამ რაღაცნაირად გადავწყვიტე ეგ პრობლემა ვიდეოსთვის, იმიტომ რომ ვიდეოში არ ვიჯდები კომპიუტერთან, სტრიმის დროს კი მომიწევს, ლოგიკურია. ხო, ნუ ეს პატარა ვიდეო იყო. შევეცდები რაც შეიძლება მალე გამოუშვა ვიდეო. იმედი მაქვს ამ კვირაში მოვახერხებ როგორმე. ხო, მოკლედ სულ ამის კითხვა მინდოდა. შემოძლო ეს უბრალოდ Facebook-ზე დამეპოსტა, მაგრამ ძალიან ბევრი არ მომყვებით Facebook-ზე. ასე რომ თუ არ გეზარებათ, უბრალოდ გადადით. დაალაიქეთ და აფოლოვეთ და ასე შემდეგ, რა მნიშვნელობა აქვს. ხო, რავი, სულ ეს იყო პატარა ვიდეო ჩავწერე უცებ. გეოგეიმერის სტილში შეგახსენეთ თავი, რომ არ მოვკვდი, ჯერ კიდევ ცოცხალი ვარ. სამწუხაროდ. მინდა მომენტი გამოვიყენო და მადლობა გადაგიხადოთ 9000 subscriber-ისთვის. მადლობა. მოკლედ 10000 subscriber-ისთვის გეგმავ, რომ თამაშები გავათამაშო, რავი, უამრავი. და ასევე ნორმის საზოგადოება რო არ დაიჩაგროს, კიდე რამის მოვიფიქრებ ალბათ, არ ვიცი. ასევე თქვენც უნდა მომილოცოთ, ასე რომ ვისაც გეხერხებათ ხატვა ან არ ვიცი, მუსიკის წერა ან არ ვიცი, რა ვიცი, რამეზე დაკვრა, კიდე რა შეიძლება გეხერხებოდეს, არ ვიცი, შაირების მოფიქრება. რავი, ნებისმიერი რამე მოიფიქრეთ. თავარია კრეატიული იყოს, მოიფიქრეთ და გამომიგზავნეთ Facebook-ზე. მოკლედ, თუ გინდათ ფანარტი დაარქვით, თუ გინდა უბრალოდ რაღაც ის დაარქვით სკეჩი, თავარია, ანუ ლიშბი ხატავდეთ, არ აქვს მნიშვნელობა, პეინტში რო დახატოთ და საშინელება იყოს, მაინც მივიღებ, იმიტომ რომ საჩუქარია ბოლოს და ბოლოს. ეს ხუმრობით იმედია, მართლა პეინტში დახატულს არ გამომიგზავნის არავინ. მოკლედ, ძალიან რო არ გავწელო ვიდეო, აქ დავასრულებ. კიდევ ერთხელ მადლობა 9000 გამომწერისთვის. მივახლოვდებით მალე 10000. წარმოუდგენელია. არა, წარმოსადგენია, მაგრამ უბრალოდ ისე ვიძახი წარმოუდგენელია მეთქი, რომ დაიჯეროთ, რომ მართლა მადლობელი ვარ. არა, მადლობელი ვარ, უბრალოდ 10000 იმდენად ბევრი არაა, რომ მადლობელი. მოიცა რა? ოკეი, მოკლედ. შემდეგ ვიდეომდე ნახვამდის.